აი, ისე წერა წითლად. არ იჯობდა? აი ჩვენი ტრანსპორტი. ეგ არა, ეხლა აწერია. ზაპისი უნდა ეწეროს? კი, კი. კი, აწერია. ხო, რაც ეწერა კაცო. აი მან გათიშა, აი. ჯუნამ გათიშა. არა, არა, საერთოდ გვიბრუნე. სად ეწერა? ზაპის, რა არაფერი არ გამო. ზაპის ანუ. ეხლა როდენ მემეჭიროს ეხლა ესა მე? აქ ბერი ატამეს და შუშიანი ბიჭო, დაბლა რომ აუ, სად არის ეგ? აბა სად ვიმყოფებით? თქვი ახლა დიდობა გაგვიძიე. ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომის ხეობაში, მწვანე მონასტერში, რომელიც გახლავთ მეწამე საუკუნის ტაძარი. დანარჩენი ეხლა მეტი რა ვიცი რა. ცოტა ნელა აიარეთ ეხლა. მიმდინარეობს სამონასტრო მოღვაწეობა და მსახურობენ ბერები. რა შეიცვალდა ამას? ეს ძირითადი მოსმოვანი გავა. აი რა მაგარია. მოდის. მოდის. რევოლუცია? კარგ ხალხს არ ერჩიან დაღლა. სულ ესე უნდა იყოს ჩართული ეხლა ბიჭო. რა ხო და ათრი ეს ხელით აქნია მე რა. კადრები. ო, გეხლა. დაიჭი ეხლა მოდი ეხლა. არა, არ გაათიშა. დაიჭი. აი, იმის გადა. გათიშე. ნელა არ გათიშა. და რაღაც არ იღებ ვიდრე.